ვინ არის? გიო ზეხერა 99 თქვენი ნიკნეიმია? ხომ არ გაგიჟდი? მოდი ინსტაგრამისთვის სელფი გადავიღოთ. რა სელფი უნდა გადა? ეხლა კი TikTok-ის ვიდეო გადავიღოთ. მაგრამ TikTok-ი არ მაქვს. სამაგიეროდ ინსტაგრამი გაქვს. კი, ჩემი იუზერნეიმიც გწოდნია. მაშინ შენთან მაქვს ერთი შეკითხვა. სუქან ტრაკამ ღმერთ აგვას უგავარ? არა, არ გავხარ? მაშინ რატომ დამიწერი ეგრე ფოტოზე? კომენტარი გეწყინა? თუ გეწყინა, შეგეძლო უბრალოდ იქვე გეპასუხა. ბოდიშ მოგიხდიდი იქვე და მორჩებოდა ამით. ეგრეც ვქენი. შენ კი რა მიპასუხე? პირადად რო გნახავ, თავპირს გადაგიყლევებო. მითხარი რომ გცემდი. ზუსტად. ადექი და გადამიყლევე. კაი, გაჩერდი. გეყოფა, მე ხომ უბრალო ყლებაზარა ვარ. არ მეგონა მართლა სახლში თუ დამოდგებოდი. აბა რა მუღამით მიწერდი მაგას? მე ხომ მაქვს უფლება რომ კომენტარი დავწერო და გავაკრიტიკო. მაშინ არგუმენტები უნდა მოიყვანო, კი არ უნდა გამლანძღო. ოი, ქონთერი გინდა მithამაშო? ხო, უცებ მეგონა ონლაინში ვარ. რომელი ხელით წერდი კომენტარს? მარცხენა თუ მარჯვენა? არა, აღარ ვიზავ. რას არ იზავ? აღარ გაკინებ კომენტარებში. ყოჩაღ, მაგრამ ხელს მაინც მოხტეხავ და დაიმახსოვრებ, რომ შენ სიტყვებზე პასუხი უნდა აგო. დღეს ახალი ფოტო უნდა ავტვირთო და დამილაიქე არ დაგავიწყდეს, კაი?